მთავარი რაზეც აქცენტი გააკეთა პრეზიდენტმა და მე ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ის არის ინსტიტუტების გაძლიერება და სიმტკიცე. ერთი ის ხრო, რომ არსებობს საკონსტიტუციო უმრავლესობა არ იმოსაზრება რომ სწრაფად შეიძლება გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ამავე დროს ეს არის ძალიან დიდი ხიფათი, რომ სწორედ მოსმენის კონსენსუსის დებატის დისკუსიის გარეშე მოხდეს გადაწყვეტილების მიღებები.